New Hospitals-ის კარდიოლოგიური დეპარტამენტის მაღალკვალიფიციური გუნდი უახლესი აპარატურის გამოყენებით თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად უზრუნველყოფს გულის დაავადებათა სრული სპექტრის დიაგნოსტირებასა და მკურნალობას. გულისა და კარდიოლოგიური დაავადებების ულტრათანამედროვე რადიოლოგიური კვლევა, კარდიო MRI, იგივე გულის მაგნიტურ-რეზონანსული ტომოგრაფია New Hospitals-ში უკვე ხელმისაწვდომია. კვლევა ტარდება Siemens-ის უახლესი 3 Tesla სიმძლავრის მაგნიტურ-რეზონანსური ტომოგრაფიის საშუალებით. Თემაზე ვისაუბრებთ New Hospitals-ის ექიმ კარდიოლოგებთან, რადიოლოგებთან, გულის მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფიის სპეციალისტებთან, ლილია კაპანაძესთან და ეკატერინე კაპანაძესთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ. დილამშვიდობისა, მეგობრებო. ჩვენი სტუდია ძალიან თემაზე და სიახლეზე სასაუბროდაც, რას ნიშნავს გულის MRI კარდიო რო ახსნათ, რასთან გვაქვს საქმე. გულის მაგნიტორეზონანსული კვლევა გახლავთ მაღალი დონის და მაღალი განვითარების სიღრმისეული კვლევა, რომელიც ტარდება მაგნიტური ველის გამოყენებით და ამ რადიოსიხშირული ტალღებით და ამ მონაცემების კომპიუტერული დამუშავებით ვღებულობთ ძალიან მაღალი გარჩევადობის და დონის გამოსახულებას. ეკატერინე, რა დროს გვჭირდება ეს? როდის არის საჭირო გულის MRI? მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფიით ჩვენ შეგვიძლია დიდი სპექტრი დაავადებების დიაგნოსტიკა მოვახდინოთ, ის საუკეთესო გულის ფუნქციის შეფასებისთვის. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია მისი როლი გულის ქსოვილების დახასიათებაში, ასევე მოცულობის შეფასებაში და სხვადასხვა დაავადებებში. მინდა აღნიშნო, რომ შესაბამისად თუ არის დაავადება, რომელიც მიმდინარეობს გულის მიოკარდის, ანუ კუნთის დაავადებით, ძალიან მნიშვნელოვანია მისი გამოყენება. ეს შეიძლება იყოს მემკვიდრული დაავადებები, რომელიც მიმდინარეობს მისი დაზიანებით, მაგალითად სხვადასხვა კარდიომიოპათიები. ძალიან მატულობს მისი როლი გულის თანდაყოლმანკის დიაგნოსტირებაში. კერძოდ ეს არის რთული კომბინირებული გულის თანდაყოლილი მანკები, რომლის დროსაც მაგალითად პაციენტს მთელი ცხოვრების განმავლობაში შეიძლება რამოდენიმე ქირურგიული ჩარევა ჭირდებოდეს, ბავშვთა ასაკიდან დაწყებული. და შესაბამისად მაგალითად ერთ-ერთი ასეთი მანკი გახლავთ, ფალოს ტეტრადა, რომლის დროსაც განმეორებითი ჩარევის ჩვენება ზუსტი განისაზღვრება ზუსტად ამ კვლევით. როდესაც ჩვენ ვადგენთ უფრო დაზუსტებით, ზუსტი ციფრებით ვიღებთ, ვაფასებთ მარჯვენა პარკუჭის მოცულობას და ფუნქციას და შემდგომ ისაზღვრება უკვე ჩარევის ჩვენება. ვილია, რომ ახსნათ, როგორია ეს კვლევა, ანუ როგორ იტარებს ამ კვლევას პაციენტი და რა განსხვავება თქვა სხვა კვლევებთან მიმართებით? პირველ რიგში მინდა დავწყო ამ კვლევის უპირატესობებით. პირველ რიგში ეს არის კვლევა, რომელიც მიმდინარეობს მაიონიზირებელი დასხივების გარეშე. ეს მნიშვნელოვანია. ეს რა ნიშნავს? კი, როდესაც კვლევის დასახელებაში სიტყვა ტომოგრაფია ურევია, პაციენტს გონია, რომ დასხივების ქვეშ მიმდინარეობს კვლევა, რაც არ ხდება მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფიის განმავლობაში. ანუ მაიონიზირებელი დასხივება ახდენს კუმულაციას და გვერდითი ეფექტები აქვს. რენტგენი, იგივე მაიონიზირებული დასხივება, ტომოგრაფია, კომპიუტერული ტომოგრაფია, მაიონიზირებელი დასხივება. მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფიას არ აქვს მაიონიზირებელი მავნე დასხივება. ეს ერთი მომენტი. გარდა ამისა, ამ არის ის, რომ არის არანინვაზიური კვლევა, ანუ იგივე ეს ქსოვილის დახასიათება ჩვენ შეგვიძლია გულის კუნთის სიცოცხლის უნარიანი ქსოვილის შეფასება. ერთ-ერთი სხვა არაინვაზიური კვლევით დღესდღეობით ამას ვერ ვახდენთ. ამით არის ეს ძალიან პრიორიტეტული და ძალიან მაღალი დონის კვლევა. რაიმე სახის მომზადება სჭირდება პაციენტს? არანაირი განსაკუთრებული მომზადება არ სჭირდება. მინიმალური კარდიალური პროტოკოლი არის 40 წუთიდან 1 საათამდე მინიმალური. გააჩნია რა კითხვა აქვს დამატებით თქვენს ექიმს, ეს შეიძლება გახანგრძლივდეს. უბრალოდ ვინაიდან მუდმივად მოძრავი ორგანოა, სუნთქვასთან ერთადაც მოძრაობს გული, ამ კვლევის ჩატარებისას გვჭირდება სუნთქვის შეკავება და უმოძრაოდ გაჩერება აი ამ დროის განმავლობაში. ნუ ალბათ წამების განმავლობაში გრძელდება, ხო ის? სუნთქვის კავება დიდი აქვს, მაქსიმალური არის 10 წამიანი დისკომფორტთან, არანაირი სტრესთან. როდესაც ჩვენ ამ კვლევას ვატარებთ ბავშვებში, როგორც წესი 8 წლის ასაკამდე ბავშვებს უჭირთ გაჩერება და სუნთქვის შეკავება და მშვიდად გაჩერება.
am chiar culevis tros. Amitom zogjeri xteba baushobshi saqiro anesteziit culevis chatareba, am shemtvashi ramomzadebats chirdeba anestezia. Da, esets kho imistvis rom absolutrat. Meore momentia kide ro es kuleva shesadzlebelia chatardes rogurs kontrastuli neftierebit, ase mis gareshe. Are da, anu rodesets venashi ar sheqos spetsialuri medikamenti am strukturebis shesapaseblat, rodesets chven funktsias vaphasebt, sarkhlovan aparats parkchis neba kontrastis gamoqeneba, amitom kateterseats ar modgavt patients venashi. Tu ki ai es sitsosklesonariani gulis kuntis shefaseba xteba, mashin autsilebelia kontrastis gamoqeneba da kateters udgavt periferiashi. Es ari mteli momzadeba. Ekaterinere bavshebi axsena Liliam da ra asakidan aris shesadzlebeli am qlevis chatareba bavshebi. Asakoblebi shesgudo ar gvak rogorc likam agnishna shesavamisat, ertadeti bavsh tasakchi 8 tslamde, nu kvirdeba kholme zogadi anestezia ai amistvis ro შესაბამისად იმ ფაზაში, როდესაც ჩვენთვის საჭიროა შეკავება მოხდეს თუნდაც და კარგი გამოსახულების მიღება შესაძლოა. რატომ არის საჭირო ლიკა ასეთი სიახლეების დანერგვა საქართველოში და ზოგადად პათოლოგიებსაც რამდენად არის მომატებული, ხო? ვიცამწუხაროთ, ვიცით რომ სტატისტიკა არც თუ ისე დაბალი არის გულის პათოლოგიებში. რამოდენიმე ჯერ გაუსვი ხაზე რომ ეს არის ძალიან მაღალი განვითარების და სიღრმისეული კვლევა, რომელიც მთელ მსოფლიოში, არამხოლოდ საქართველოში, არ არის მარტივად ხელმისაწვდომი. არ არის ბევრი კლინიკა აღჭურვილი მსგავსი აპარატით, დამუშავების პაკეტით. კარდიოლოგია და კარდიოქირურგია საქართველოში საკმაოდ კარგად არის განვითარებული და იმისთვის რომ მოვახდინოთ დიაგნოსტიკა რთული შემთხვევების, ისეთი შემთხვევების რომელიც სხვა კვლევის მონაცემებით გაურკვეველია, ან საეჭოა, ან ორაზროვანია დიაგნოზი, ზუსტად აი ესეთი შემთხვევების დიაგნოსტირებაში მეც რა მაინტერესებს, ანუ აი ხე თქვენ რა თქმა უნდა ექიმის დანიშნულება თქვით და ექიმის მიმართვა თქვით. უბრალოდ თუ შეიძლება მაგალითად ჩვენ ასე თავის დაზღვევის მიზნით ჩავიტანოთ როგორ ხდება ადამიანი ამ კვლევაზე? ეს როგორც ეს პირველი რიგის კვლევა არ გახლართ, ამიტომ ასე რომ თქვენ მოინდომოთ საკვლევა ჩატარდეს როგორც ასე არ ხდება, ანუ მკურნალი ექიმის გადამისამართებით დიახ გარკვეული კითხვით მოდის უკვე პაციენტი ამ კვლევაზე და შესაბამისად ამ კლინიკური კითხვის მიხედვით ისაზრება უკვე რამდენად გვჭირდება იგივე კონტრასტული ნივთიერების გამოყენება იმისთვის რომ გავცეთ პასუხი ამ კითხვას და მინდა აღნიშნო რომ რაც უფრო და უფრო მატულობს იმ დაავადებების ჩამონათვალი რომლის მკურნალობაშიც დიაგნოსტირებაშიც ამერიკის და ევროპის გულის ასოციაციების მიერ რეკომენდირებულია ამ კვლევის ჩატარება. რა ძალიან ამარტივებს ხომ ამ კვლევას? დიახ და შესაბამისად როცა განსაზღვრავ დაავადების პროგნოზ ამ კვლევით უკვე შეგვიძლია დავგეგმოთ ადეკვატური და სწორი მედიკამენტოზური ან ქირურგიული მკურნალობა შესაბამისად. კი ბატონო, და საერთოდ საით მიდის განვითარება, ლიკა, ხო? იმიტომ რომ სულ როცა გავს სიახლეებზე ვსაუბრობთ, ვსაუბრობთ რომ ის უფრო დამზოგველია, ნაკლები გამოსხივება აქვს, ანუ დღეს სადამდე ვართ უკვე მისული და ეს განვითარება რა თქმა უნდა გვაგრძელდება. უკვე, ანუ შეგვიძლია მისულები ვარ იმ დონემდე, რომ გულის კუნთის ადრე რაც გვჭირდებოდა ბიოპსია, ანუ ინვაზიური კვლევა, შევდიოდით გულში, ვიღებდით გარკვეულ ნაწილს ქსოვილისას და იმით ნახულობდით არის თუ არა იქ გულის კუნთის შეშუპება, სხვადასხვა გენეტიკური დაავადება გულის კუნთის, ეს შეგვიძლია უკვე არაინვაზიურად გავაკეთოთ ამ MRI-ის კვლევით და მაღალი სიზუსტით ვთქვათ, აი ეს დაზიანება, იგივე გულის კუნთის ანთებისას მიოკარდიტი, ეს დაავადება, რომელიც აი ამ MRI-ით შეგვიძლია უკვე არაინვაზიურად ვთქვათ დანამდვილებით არის თუ არა იქ შეშუპება გულის კუნთის განსაკუთრებით მწვავე ფაზაში, როცა პირველ ორ კვირაში ტარდება ეს კვლევა. შეგვიძლია ასევე შევაფასოთ ის თუ აი ეს გულის კუნთი არის კუნთოვანი ქსოვილი. ზოგჯერ მისი ჩანაცვლება ხდება ცხიმოვანი ქსოვილით, ნაწიბურით ჩანაცვლება, რასაც აქ პროარითმული ეფექტი, ანუ შეიძლება აი ცხიმოვანი ქსოვილით ჩანაცვლებულ ადგილმა გამოიწვიოს არითმიები. ეს არის მემკვიდრეობით დაავადება. როდესაც ერთ-ერთ ოჯახის წევრს ეს აქ დიაგნოსტირებული, უკვე უკეთებთ დანარჩენ ოჯახის წევრებსაც ამ კვლევას, რათა სანამ კლინიკური გამოიწვიოს
გამოვლენა ექნება, ვიცოდეთ, არიან თუ არიან. რა სიხშირით უნდა ტარდებოდეს ეს გამოკვლევა, თუ ეს არის ინდივიდუალური, რომელსაც უშუალოდ ძალიან ინდივიდუალურია, გააჩნია დაავადების მიმდინარეობას, რა დაავადებას ვეძებ, რა მასშტაბის დაზიანება გვაქვს, ხშირად არ ტარდება ეს კვლევა გარკვეული დაავადებების დროს. ყველაზე ხშირი პათოლოგიით რა რით მოგმართავენ თქვენი გამოცდილებით, რომელსაც აღმოაჩენთ ხოლმე დღეს? მიოკარდიტი. ესე იგი, ყველაზე ფასეულია ეს კვლევა, რაც სხვა არც ერთ რადიოლოგიურ კვლევას არ შეუძლია, ქსოვილის შეფასება. ეს არის მიოკარდიტი, შეშუპება არის თუ არა, სხვადასხვა ანთებითი პროცესი. ვირუსული ინფექციის დროს ადამიანს შეიძლება დაემართოს ნებისმიერი ვირუსული ინფექციის დროს გულის კუნთის ანთება, რამაც შეიძლება მერე დატოვოს სიმპტომატიკით, სამწუხაროდ ისეთ გამოხატული არ არის, ხოლმე შეიძლება სხვა მიმართულებით წავიდეს ფიქრი. დიახ, ზოგჯერ მიოკარდიომის ინფარქტიც კი გონიათ, ისეთი სიმპტომატიკა არის, ტკივილი გულმკერდის ბრუში, გარკვეული გულის არეში, გარკვეული ანალიზის მატება და გამიჩნა ზუსტად არის თუ არა ანთება მიოკარდის, ხდება მხოლოდ მხოლოდ MRT კვლევა. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყველაზე დიდი მომართვიანობას ერთ MRT-ზე არის აი ეს მიოკარდიტი ერთი. მეორე გულის კუნთის სიცოცხლის უნარიანი გულის კუნთის შეფასება, გადატანილი მიოკარდიომის ინფარქტის შემდეგ. რამხელა დაზიანება, რა სიღრმისა დაზიანება, რა პროგნოზი აქვს ამომავლოდ პაციენტს. როგორც გითხრათ, აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ეკატერინე, მაშინ როცა პანდემია ჩძლის ჩავამთავრეთ ხო და ამ ხნის მანძილზე არიან ადამიანები, რომელთაც არაერთხელ გადაიტანეს COVID ინფექცია, რამდენად შეცვალა ამან სურათი, ანუ რამდენად არის წამოსული თქვა პათოლოგიები გულის მიმართ? დიახ, ვინაიდან ეხლა მოგეხსენება თუ COVID პანდემია დასრულდა, ეხლა რა თქმა უნდა კლებადია და ეს ასე COVID-ის მერე მიოკარდიტი ნაკლებად ხდება, თუმცა ამ მიოკარდიტი შეიძლება განვითარდეს ნებისმიერი ვირუსული ინფექციის მერე. ახასიათებს ისეთ ჩივილები, როგორც დამახასიათებელი მაგალითად ინფარქტისთვის, გულკერდის არეში გულის ტკივილი და ამ მაგნიტორეზონანსული კვლევით ჩვენ შეგვიძლია დიაგნოზი დავსვათ მანამ, სანამ ეს გახდება ნათელი სხვა კვლევით, მაგალითად ეხოკარდიოსკოპიით. ეხოკარდიოსკოპიით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვივარაუდოთ ანალიზებზე და მიმდინარეობით, ასე ვთქვათ, რო არის მიოკარდიტი, როცა უკვე დაირღვევა გულის კუმშვადი ფუნქცია და მაგნიტორეზონანსული კვლევით სანამ ეს მოხდება, დიახ, გარკვეული სურათით ამას ვადგენთ. მიოკარდიტის შემთხვევაში ასაკი არსებობს, შეიძლება ეს რომ ადრეულ ასაკში ბავშვებთანაც განვითარდეს. ბავშვებთან შეიძლება განვითარდეს და ეს მიოკარდიტი, ანუ ანთება გულის კუნთის შეიძლება ან ალაგდეს. ზოგჯერ შეიძლება დატოვოს გარკვეული ნაწიბური, ზოგჯერ შეიძლება არ დატოვოს ნაწიბური, ან არალაგდეს და გადავიდეს დილატაციურ კარდიომიოპათიაში, როცა გული ვეღარ იკუმშება, ანუ გული არის ტუმბო და როდესაც ვეღარ ასრულებს ამ ტუმბოს ფუნქციას, ვერ განდევნის შესაბამისად სისხლის საკმაოდ ცუდი დაავადება. თუმცა აღმოჩენის და დროული მკურნალობის და ჩარევის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შედეგი არის დადებითი. მოდი მგვითხარი რაღაც იმ გამოწვევას ჩვენ ყოველდღიურად ვხედავთ ხოლმე და ვისმენთ ხოლმე, რაღაც ესეთი სიახლეა ხოლმე და კიდევ უფრო მეტად ვითარდება. ხა თქვენ წამები ახსენეთ აი იქ დაყოვნების დროის, რომელიც შეიძლება რომ ადრე უფრო დიდი ხანი იყო, შემდეგ წირდება. რა არის დღეს თანამედროვე ყველაზე დიდი გამოწვევა ამ მიმართულებით და როგორ წარმოგიდგენიათ, მაგალითად ცოტა ხანში შეიძლება რომ რაღაც ახალი ამბავი იყოს კიდე ამ მიმართულებით? კი, გულის MRI საკმაოდ სწრაფად განვითარებადი დარგია. რაც ყველაზე პრინციპულია, არ არის მხოლოდ საკმარისი კლინიკამ შეიძინოს უახლესი თანამედროვე სკანერი, თუ მასთან ერთად არ შეიძინა სპეციალური კარდიოლოგიური პაკეტი, რომელიც მოიცავს სხვადასხვა რეჟიმებს, ეს რეჟიმი ძალიან ბევრია, მაშინ მისი ფასეულობა ნაკლები. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია იმ სურათებს და გამოსახულებას და ვიდეოს, რასაც მიიღებ, ის ადეკვატურად შეაფასო, დაამუშაო, მიიღო კონკრეტული ციფრები. და ეს შესაძლებლობაც ნიუ ჰოსპიტალში დღეს დავდივარ. არის საბედნიეროდ არის, ამიტომ კარდიოლოგიის განვითარებაზე საკმაოდ მიმართულია ეს კლინიკა, რაც ძალიან מחარებს და ეს advanced package-ი გვაქვს. ვინც რაღაცნაირად დაგვამშვიდეთ ეხლა, რაც ნამდვილად სიმშვიდის გარანტია უკვე ჩვენთვის პაციენტებისთვის. წარმატებებს გისურვებთ, მადლობა სტუმრობისთვის.